სამი ცხედრი დასრულებული სისხლიანი გარჩევა მოზელილი ცემენტის მოტივით. ბრალდებული ზვიადაურის ადვოკატები გავრცელებული რამდენიმე ვერსიიდან ერთ-ერთ ადასტურებენ, რომლის მიხედვით ოლიმპიური ჩემპიონის ძმა და მეგობარი სიტყვიერად დაუპირისპირდნენ წინანდლის ტყეში მშენებლობის თანამშრომელს. კონფლიქტი გამწვავდა და გარჩევაში გადაიზარდა, რასაც ორივე მხრიდან სროლა მოჰყვა. Man da araris aranayeri biznesilebis garcheva. Brigadam romeli tselasabs gamoiqena ragatsa churjeli da shinit azila da cement. Es churjelia chota zviradgirebuliav da arna gamogeqenav da amaze imkhare moida da dauzqo chkubi amat. Es konfliktchi gadaizarda da artqes ertmanets da amas moqva da am sami adamiani sibde. Erti adamiani zaubadili. ადვოკატის ინფორმაციით, 10-მდე პირიან ჩხუბში ზურაბ ზვიადაური არ მონაწილეობდა. ის წინანდლის ტყეში უკვე დაწყებული დაპირისპირების დროს ძმის სასაყვანად მივიდა, თუმცა რამდენიმე წუთში სროლა დაიწყო და ვერ მოასწრო. Რომ მოიხედა მისი ძმა უკან უდგა და უკვე მის ძმას მოხვდა, სისხლი წამოვიდა, გვერდზე ხარ მეგობარს მოხვდა, ორ ადამიანს მოხვდა და ამისკენაც შემოვიდა ისურის და ამ დროს ეცადა უკვე რომ ზვიადაური რომ ის დაენეტრალებია. დაკავებულ ოლიმპიურ ჩემპიონს ბრალი ოფიციალურად განზრახ მკვლელობის მუხლით წარუდგინეს, რასაც არ აღიარებს. ის ამტკიცებს, რომ ძმის და მეგობრის მკვლელი ნიკა კენჭაშვილი მოიგერია. თავს არ ცნობს სამნაშავედ და რა შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ ის მოქმედებდა აუცილებელი მოგერიების ფარგლებში. დავამტკიცებთ, რომ ის მარძომიერად მოქმედებდა. ეს არის კლასიკური ვარიანტი აუცილებელი მოგერიების. ბრალს უარყოფს ზვიადაურის მეგობარი ჯაბა ჯანგირაშვილიც, რომელიც ოლიმპიურ ჩემპიონთან ერთად დააკავეს და იარაღის დაუდევრად შენახვას ედავებიან. ცნობილია, რომ სწორედ ჯანგირაშვილის სახელზე რეგისტრირებული იარაღიდან ისროლა დაპირისპირებული მხარის მისამართით ვასილ ცოცხალაშვილმა, რომელიც საპასუხო ტყვიას ემსხვერპლა. ის გარემოება, თუ მის საკუთრებაში არსებული ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენად მძიმე შედეგი დადგა, ეს სამართლებრივი დავის საგანია და ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რომ დავარწმუნოთ მართლმსაჯულებამ მის უდანაშაულობაში. წინანდლის ტყეში ცოცხალაშვილის საპასუხო სროლის დროს დაპირისპირებული მხრიდან ნიკა კენჭოშვილმა 4 ადამიანი დაჭრა. ადგილზე გარდაიცვალნენ ვასილ ცოცხალაშვილი და ჩემპიონის ძმა ზვიად ზვიადაური. დაჭრილი ზვიად მაისურაძე ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება. ანზორ შამრელაშვილი კი კლინიკიდან გაწერეს. ორივე მათგანი ახლა გამოძიების ოქროს მოწმეა. მომხდარზე საუბარი არსურთ მათახლობლებს. მათ საქმეზე არაფერი არ ვიცი. რა ვიცი, რომ რაღაცა მოხდა, მაგრამ ლელობა, მაგრამ არ ვიცი. Albat çubi mavuvdat da tavuçlat avtomatabit sürola. დღესვე ცნობილი გახდა, რომ საქმეში სამი ცეცხლსასროლი იარაღიდებს. ადვოკატების ინფორმაციით, ძმის მკვლელს ნიკა კენჭოშვილს ზურაბ ზვიადაურმა საკუთარი იარაღიდან ესროლა, რომლის ტარების უფლებაც ჰქონდა. ნიკა კენჭოშვილი ოლიმპიური ჩემპიონის ტყვიას ემსხვერპლა. სამართალდამცველებმა სტეჩკინის პისტოლეტი და ნახევრად ავტომატური საიგა გუშინა მოიღეს. სამი ცხედრით დასრულებული მკვლელობის ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები დღესაც გაგრძელდა. წინანდლის დღეში ნაპოვნია ნიკა კენჭოშვილის იარაღიც.